მოგესალმებით, მოგესალმებით, ჩალიკა სტუდია და ვლასი ვაწაძე. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ კიდე ერთ თბილისურ ლეგენდაზე, რომელიც ისე მტკვართან არის დაკავშირებული. ამჯერად ჩვენ ვისაუბრებთ ეგრეთ წოდებულ ჯოჯოს გამოქვაბულზე. რა ისტორია აქვს ამ ჯოჯოს გამოქვაბულს და საიდან წამოვიდა ეს სახელწოდება და რა ტრადიციები უკავშირდება მას? ჯოჯოს გამოქვაბული მდებარეობს კვრის მარცხენა სანაპიროზე, აი ამ მხარეს. შალიკ, დავანახოთ ჩვენს მაყურებელს, რომელ გამოქვაბულზე არის საუბარი. ჩვენ ვარაუდოთ, მე და შალიკა, რომ ზუსტად ეს გამოქვაბული დიდი ალბათობით შეიძლება იყოს. რატო? იმიტომ რომ როდესაც ჯოჯოს გამოქვაბულში დაკავშირებულ ტრადიციასთან, ტრადიცია არის აღწერილი გაზეთ კავკაში 1855 წლის ერთ-ერთ ნომერში, მასში არის საუბარი, რომ ხალხი ზემოდან, ავლაბრის მხრიდან, აი ახლაც კი შეიმჩნევა რაღაც ჩამოსასვლელი ბილიკი, აი ამ ბილიკით ჩამოდიოდაო და ის ადგილი იყო ქვიშიანი ადგილიო და შემდეგ შედიოდნენ აი ამ ჯოჯოს გამოქვაბულშიო. ძალიან საშიში იყო აქ ჩამოსვლა და ამ ჯოჯოს გამოქვაბულამდე მიღწევაო, მარტო იმიტომ, რომ დიდი ალბათობა იყო, რომ კვარში ზღართანი მოგედინაო. მაგრამ 55 წლის აი ამ ამბის აღწერის დროს, მადლობა ღმერთს, არავინ არ ჩავარდნილა კვარში. ეხლა რაში არის საქმე? რა არის ჯოჯოს გამოქვაბული და საიდან წამოვიდა? ჯოჯოს გამოქვაბულს რამდენიმე მეცნიერი ეხება, მათ შორის პლატონი ოსელიანი იხსენიებს, რომ ჩემ დროს ეს ტრადიცია დაკავშირებული ამ ჯოჯოს გამოქვაბულთან ჯერ კიდე არსებობდაო. მის შესახებ წერს თამას ბერიძე თავის ერთ-ერთ ნაშრომში, მის შესახებ უწერია ანჩაბაძე ვოლკოვას. აი ამ ძირითადად ნაშრომებში არის აი ამ გამოქვაბულის შესახებ ლაპარაკი. საიდან წამოვიდა სახელწოდება ჯოჯოს გამოქვაბული? ძალიან ბევრი მეცნიერი ჯერდება იმ ვარიანტზე, რომ თავდაპირველად შეიძლება ამ გამოქვაბულს ქმევია დოდოს გამოქვაბული. ვინ არის წმინდა დოდო? წმინდა დოდო, რომელიც გარეჯაში ცხოვრობდა და რომელიც დავით გარეჯელის ერთ-ერთი მოსწავლე იყო. კი, შეიძლება ზუსტად ესე ვთქვა, მოსწავლე იყო. მაგრამ წმინდა დოდო არასოდეს არ უცხოვრია თბილისში. თუმცა მეცნიერებმა ამბობენ, რომ აი დოდომ იცვალა სახელი ჯოჯოსკენ, იმის გამო, რომ ამ გამოქვაბულში ბევრი ხვლიკი ჯოჯოები ცხოვრობდნენ, ამიტომაც აი ამ გამოქვაბულს ესეთი სახელი მიიღო და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. თუმცა ეს ყველაფერი, ეს ყველა ვერსია, რომელიც ახლა მე ჩამოასახლე, არის ძალიან სუსტი ვერსია. ეხლა რა ხდება? დოდოს თბილისში არასდროს არ უცხოვრია. იზიო იყო კახეთიდან, კახელი იყო და პირდაპირ წასულა გარეჯას უდაბნოში, როდესაც წმინდა დავით გარეჯელის შესახებ გაუგია და იქ უცხოვრია. ასე რომ აი ეს ვერსია მთლიანად გამორიცხულია, რომ დოდოს და ჯოჯოს შორის რაღაც კავშირი არსებობდეს. აი ამ თემას ჩვენ კიდე დაუბრუნდებით და არ დაგკვტოთ, გააგრძელეთ ჩვენი ყურება, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო მიგნება გვაქვს სპეციალურად თქვენთვის, მე და შალიკას. ეხლა რა ხდება? საქმე იმაში არის, რომ დოდოობა, ჯოჯოობა ყოველ წელს თბილისში აღინიშნებოდა 14 მაისს ძველი სტილით. ახალი სტილით გამოდის 27-28 მაისი მიახლოებით ესე. ამ დღეს ანჩის ხატიდან გამოქონდათ ხატი. ეს მეტეხი არის და მეტეხის გიტყვი ანჩის ხატი გვაქვს. ანჩის ხატიდან გამოქონდათ ხატი და დაასვენებდნენ ხოლმე აი ამ გამოქვაბულში. დაასვენებდნენ ამ გამოქვაბულში და ხალხი ზემოდან ჩამოდიოდა ამ გამოქვაბულში, ანთებდა სანთლებს. მაგრამ პლიუს ამას, სანთელს როდესაც დაანთებდა, იყო ძალიან ბევრი ხვლიკი ჯოჯო ცხოვრობდა მეთქი და იყო ესეთი წარმოდგენა, ესეთი სრულ წარმოდგენა, რომ თუ ხვლიკს შენ შეხედავდი თვალებში და ხვლიკი შემოხედავდა თვალებში და ზურგს არ შეგაქცევდა, შენი ლოცვა, შენი ნატრა ასრულებული იქნებოდა. ეხლა და მეორე ვარიანტიც იყო ზოგიერთები, იმიტომ რომ ხვლიკს მაინც და მაინც როგორც ჩანს თბილისში არ ენდობოდნენ, იმიტომ რომ ხვლიკები თვალებში არ უყურებდნენ ზოგიერთებს როგორც ჩანს და ამიტომაც შაქრის ნატეხს ტოვებდნენ ამ გამოქვაბულში. მეორე დღეს მოდიოდნენ, რომ შემოწმებინათ ეს შაქრის ნატეხი ისევ ადგილზედეს თუ არა და თუ არიდო, მაშინ მას ნატრა ასევე ასრულებული იქნებოდა. რა შეხოვდნენ ამ გამოქვაბულში? მოდი მოვაახლოთ კიდე ეს გამოქვაბული დავით. ამ გამოქვაბულში ძირითადად სწოვდნენ ის ადამიანები, ვისი უახლოეს, ვისი ახლო ნათესავებიც მაგალდად ციხეში იჯდნენ, ამ ტრებს მტერს ტყვეთ ყავდა წაყვანილი, ან ვიღაცა იყო შორეულ მოგზაურობაში წასული და აი ამ ადამიანებისთვის აი ამ ჯოჯოს გამოქვაბულში ლოცულობდნენ. და ბოლოსკენ რეალურად
ვისადმი იყო მიძღვნილი მთელი ეს დღესასწაული. ჩვენ მოვიძიეთ რაღაც მასალები დაყრდნობით იმისა, რომ ეს დღესასწაული ზოგიერთი ვერსიით 14 მაისს აღინიშნებოდა ძველი სტილით და აღმოჩნდა, რომ ძველი სტილი 14 მაისს აღინიშნება პიროს ბრეთელის ხსენების დღე. პიროს ბრეთელი ერთ-ერთი ასურელ მამათაგანი გახლავთ, რომლის შესახებ არავითარი ინფორმაცია არ აქვს. შეიძლება ეს ინფორმაცია პიროს ბრეთელის შესახებ, მის ცხოვრების შესახებ დაკარგულია და შეიძლება შესაძლოა დავით გარეჯელთან ერთად ის წამოსულიყო თბილისში დასახლებულიყო. დავითი აი იქითკენ თაწმინდაზე დასახლებულა გამოქვაბულში და შეიძლება პიროს ბრეთელი აი აქით ამხარეს კლდეში დასახლებულიყო აი ამ გამოქვაბულში. და მეორე ვერსია შეიძლება ეს იყოს წმინდა მოწამე მაქსიმე ახალ წეთაღრიცხვის მესამე საუკუნის. ვინ არის მაქსიმე? მაქსიმე არის ის ადამიანი, რომელიც იყო ქრისტიანი და რომელმაც ამხილა წარმართები და მათი კერპები, როდესაც შევიდა, ანუ კერპები შეურაცხო და ასე შემდეგ, რის გამოც მაქსიმეს ცემა დაუწყეს და ქვებით ჩაქოლესო. და ეს ძალიან საინტერესო არის, ქვებით ჩაქოლო, იმიტომ რომ დავით გარეჯელის ცხოვრებაშიც ასევე ხდება აი ამ ქვებით ჩაქოლვის მომენტით. თუმცა მე უფრო ვფიქრობ, რომ არახვლიკ ჯოჯოსთან არის ეს, ნუ შეიძლება მართლაც ხვლიკ ჯოჯოსთან არის გამოქვაბული რამე კავშირში, მაგრამ რეალურად იმ ადგილას, რადგანაც 1855 წლის აი ამ წყაროს მონაცემებით მიასვენებდნენ, დაასვენებდნენ ხოლმე ანჩის ხატის ხატს, შესაძლოა პიროს ბრეთელს ეცხოვრა. შალიკა სტუდია, ბავაზი ვაწაძე, სპეციალურად თქვენთვის. თუ შეიძლება გამოიწერეთ ჩვენი არქი და უბრალოდ მოიწონეთ ჩვენი არქი. დიდი მადლობა, შევხვდებით მალე, კარგად.